გამარჯობა ბავშვებო. სასწავლო წელი ნელ-ნელა დასასრულს უახლოვდება, მაგრამ ჩვენ ჯერჯერობით კვლავ გვაქვს საშუალება შევხვდეთ ერთმანეთს და ზოგიერთ თემაზე ისევ ვისაუბროთ. დარწმუნებული ვარ, თქვენი წარმოსახვით ყველა გაემგზავრეთ ანანურისკენ და საინტერესო ინტერვიუც ჩაწერეთ ზევარის ბიჭთან, უკვე მოხუცთან. ალბათ ბევრმა წყალმა ჩაიარა მის ცხოვრებაში. ისევე როგორც ნებისმიერი ჩვენგანი სიცოცხლეში ერთმანეთს ენაცვლება სხვადასხვა სურათი და მოგონება. მაგრამ არსებობს რაღაც განსაკუთრებული შთაბეჭდილებები, რომლებიც უფრო ფართო მნიშვნელობისაა, ვიდრე პირადი ამბები. და ეს შთაბეჭდილებები, როგორც ერის კულტურული, ერის ისტორიული მეხსიერების ნაწილი, გადაეცემა თაობიდან თაობას. Და რას თუ არა პოეზიას შეუძლია ისინი თავისი გასაოცარი ენით გაამთლიანოს თანამედროვეობასთან და დატოვოს როგორც მარად ცოცხალი ფაქტი, როგორც ამ ლექსში პოეტის თანამედროვე დილა ერწმის ერეკლეს დროინდელი ქალაქის ტკივილს. მოუსმინოთ. მზე მაიწია ფეხის წვერებზე, მზე მზის ქალაქში ჩამოიხედა. იდგა თბილისი, როგორც ერეკლე, ხმალშემართული ნარის ციხესთან. ღრუბლები როკვით დაიძრნენ ქარში და მიაშურეს ლილისფერ მთათა. ასეთი დარი თუ იყო მაშინ, ოდეს თბილისი აიკლეს სპარსთა. ამ ლექს ჩვენ ცოტა მოგვიანებით დაუბრუნდებით. ახლა კი ვთქვათ, ცოტა რამ მაინც, თუმცა მეტი ეკუთვნის ქართული პოეზიის, ქართული ლიტერატურის ისტორიაში პოეზიის დედოფლად წოდებულ ანა კალანდაძეზე, რომელმაც სულ რამდენიმე პოეტთან ერთად დაიმსახურა დარჩენილიყო პოეზიაში მარტო სახელით ანა. ანა კალანდაძე თქვენ ხელა ყოფილა 11 წლისა, როცა პირველი ლექსი დაუწერია. მშობლიურ სოფელში, ხიდის თავში, გურიაში მდებარეობს ეს სოფელი. ადადეკებზე თურმე მამიდა ბავშვებს ავალებდა, რომ არ მოწყვეტოდნენ სწავლის პროცესს, შემოქმედებით აზროვნებას, რომ რაღაცები დაეწერათ ხოლმე. და ერთ საღამოსაც, როცა ბავშვები ეზოში თამაშობდნენ, ცაზე მშვენიერი მთვარე ყოფილა. მამიდას უთხოვია, რომ მეორე დღეს შთაბეჭდილებები ამ თვარით გამოწვეული გადაეტანათ ფურცელზე. და ანა მამიდას მეორე დღეს ლექსი მიუტანა. მამიდა გაოცდა. დედამ კი, როცა სწავლა განახლდა სექტემბერში, ეს ლექსი სკოლაში მიიტანა და სკოლის კედლის გაზეთშიც კი გამოუქვეყნებიათ. ამ დღის შემდეგ ანას ლექსების წერა არ შეუწყვეტია. თუმცა ის საოცრად თავმდაბალი ადამიანი იყო და არავის ესაუბრებოდა თავისი ლექსების შესახებ. და ვინ იცის, რომ არა ერთი ბედნიერი შემთხვევა. ანა კალანდაძე უცნობი დარჩენილიყო არა მხოლოდ ქართული, არამედ უცხოური საზოგადოებისთვისაც, იმიტომ რომ მისი ლექსები არაერთ ენაზეა თარგმნილი, მაგრამ როგორც იტყვიან, არაფერი არ იმალება და მით უმეტეს ნიჭი. და ერთ დღესაც რაღაც შემთხვევის წყალობით ანა კალანდაძის ლექსებით სავსერვეული ლიტერატორთა წრეში მოხვდა. ცოტა ხანში მას მწერალთა კავშირიდან დაურეკეს და სხდომაზე დაიბარეს. ახალგაზრდა 23 წლის ანა გაოცებული დარჩა, როცა დარბაზში ხალხის ტევა არ იყო. აღმოჩნდა, რომ მისი ლექსები რვეულიდან გადაწერილი უკვე გავრცელებულიყო. აი ასე ერთ დღეში გამოჩნდა საქართველოში, როგორც წეღან გითხარით, უკვე შემდეგ პოეზიის დედოფლად წოდებული ანა. მისი ლექსები მართლაც განსაკუთრებული იყო. მით უმეტეს იმ დროს, იმ პერიოდში. ეს
ის დრო არის, როცა საბჭოთა რეჟიმია ირგვლივ და ომიც, მსოფლიო ომიც ახალი დამთავრებულია. Მაგრამ ანა არ წერდა. Არც ბელადებზე, არც ომზე, არც ტრაქტორსა და ტანკზე. Ანა სხვა სამყარო ჰქონდა. Და როგორც მისი თანამედროვე პოეტი, ასევე დიდი პოეტი მურმალებანიძე იგონებს, აგეკითხავთ ახლა მის სიტყვებს, ანამ საზოგადოებას და მთელ ქართულ პოეზიას შეახსენა, რომ არსებობდა ცის ლურჯი ნაჭერი და მინდვრის სუსტი ყვავილი. არსებობდა პიროვნული, კერძო ადამიანური სამყაროც. დიახ, თავისი პოეტური სიტყვით, ანა კალანდაძე მშვენიერების ტრფიალია. მის პოეზიაში არ არსებობს უსულო საგანი. Აქ ყველაფერი სულიერია, ყველაფერი მოძრაობს, მოქმედებს. Აი დავაკვირდეთ, თუნდაც იმ ლექს წეღან რომ წაგიკითხეთ. ნახეთ, მზემ აიწია ფეხის წვერებზე, მზემ მზის ქალაქში ჩამოიხედა. ეს ჩვეულებრივი მზე არ არის. ეს არის მზე, რომელიც თითქოს პატარა ბავშვივით ფეხის წვერებზე იწევა, რომ იქ ჩაიხედოს, სადაც რაღაც ხდება და აინტერესებს. და მაინც რა დაინახა მზემ თბილისში? Მან დაინახა თბილისი, დაინახა ქალაქი, რომელიც ერეკლესავით ხმალშემართული იდგა ნარის ციხესთან. ნარის ციხე, ნარი ყალას ციხეა. ეს ცნობილი ციხე, რომელიც საუკუნეების განმავლობაში მოყვება ქართულ ისტორიას, როგორც გალავანი, როგორც ცველი ქალაქისა. ერეკლეს აჩრდილი, ერეკლეს სახება, შედარება ერეკლესთან თბილისისა, ამ ლექსში ერთი მხრივ აი იმ ამბავს გვახსენებს ანანურელ ულამაზოებშიც რომ იყო. გვახსენებს იმ რთულ ბრძოლას, რომელიც ერეკლეს გადახდა თბილისის დასაცავად. თუმცა მაშინ ვერ შეძლეს ქართველებმა ქალაქის დაცვა და თქვენ იცით რის გამოც. მაგრამ მეორე მხრივ ხმალშემართული დგომა თბილისისა თითქოს იმასაც მიგვანიშნებს, რომ ეს ქალაქი მრავალჭირნახული კვლავ მზადაა მედგრად დახვდეს მტერს, თუ კი ეს საჭირო გახდება. დიახ, ანა კალანდაძის დროს მის თანამედროვეობაში მზე ამოდის და ის მზე სწორედ ერეკლესავით შემართული ქალაქის მზეა. მზიან ქალაქში ღრუბლებს არაფერი ესაქმება. და ინახეთ შემდეგი სტრიქონი. მიაქციეთ ყურადღება, ღრუბლები როკვით დაიძრნენ ქარში და მიაშურეს ლილისფერ მთათა. საოცრად ნაზად წარმოგვიდგენს თებს ანა კალანდაძე, ხო? აი სილურჯე მათი, მის ლექსში ლილისფერია, მაგრამ თქვენ ალბათ მიაქციეთ ყურადღება სიტყვას როკვით. როკვა არქაული სიტყვაა. თქვენ იცით რა არის არქაიზმი? ეს არის ძველად ენაში არსებული სიტყვები, არქაიზმები, რომლებიც თანამედროვე ქართულში აღარ გამოიყენება, ვინაიდან ჩანაცვლებულია ის სხვა სიტყვით. აი როკვა არქაიზმია, რომელიც თანამედროვე ქართულში ცეკვას ნიშნავს. ნახეთ, ცეკვით დაძრა ქარმა ღრუბლები ლილისფერი თებისკენ, რომლებიც არ ტყავს თბილის. თუ მიაქციეთ ყურადღება, ლექსის ბოლოს კიდევ ერთხელ ცოცხლდება აი ეს ისტორია, რომელიც ცოტა ხნის წინ გავიხსენეთ და ლექსი სრულდება ასე. ასეთი დარი თუ იდგა მაშინ, ოდეს თბილისი აიკლეს სპარსთა. საერთოდ ანა კალანდაძის პოეზიაში ამგვარი შეკითხვები, რომლებსაც პასუხები არ სჭირდება, არ არის იშვიათი, პირიქით.
ის ხშირად სვავს ამ კითხვებს და შთაბეჭდილებას ტოვებს, რომ ის მკითხველს ესაუბრება. ერთგვარ დიალოგს მართავს მასთან. Დიალოგს, რომელიც არათუ პოეზიას, ადამიანთა ურთიერთობებსაც ალამაზებს. Ანა ესაუბრება ყველაფერს. ცას, ბალახსაც კი. Ასევე ნახეთ ერთ სტროფიანი მისი ლექსი შესანიშნავი. Თქვი არ ჯაკელო ხვი არა, ქსანზე ვინ ჩამოიარა. Რავი, ღრუბლებზე ვფიქრობდი და არა გამიგიარა, მეც სხვათა შორის ვიკითხე. Სალაპარაკოთ კი არა. Აი ნახეთ როგორი უშუალობა, როგორი სიწრფელე ანა კალანდაძის ლექსებში. Მისი პოეზია ისეთივე ღრმა და სუფთა, როგორიც ქართულიც, სადა მე არ შემიძლია არ წაგიკითხოთ თქვენ ეს ლექსიც. Შენ ისე ღრმა ხარ, ქართულოცაო, შენ ისე ღრმა ხარ. Სამკვიდრო შენ ქვეშ პრად შემოსულმა ვერავინ ნახა. Ვერცა ოსმალომ, ვერც მონღოლმა და ვერცა სპარსმა. Შენი დიდების მომღერალია ოშკი და ზარზმა, ბებერი ტაო, შენ ისე ღრმა ხარ, ისე ფაქიზი, ქართულოცაო. Გარდა შეკითხებისა, თქვენ ალბათ მიაქციეთ ყურადღება, რომ ანა კალანდაძის პოეზიაში ასევე მნიშვნელოვანია და აი ამ უშუალობას ქმნის მისი ხშირი მიმართვები იმასთან, რასაც ის აღწერს. დავანებოთ თავი იმას, რომ აქ ისევ ცოცხლდება ისტორიული წარსული, მაგრამ არა უნდა ვთქვათ ამაზეც ორიოდე სიტყვა. Ნახეთ, ისევ გამთლიანდა საქართველოს ისტორია თანამედროვეობასთან, აი ამ ქართული ცის ქვეშ და იცით აქ ნახეთ რა გაცოცხლდა. ტრებიც გაცოცხლდნენ, გაცოცხლდა ეს ტანჯული ისტორიაც და დაკარგული, მაგრამ ვერ დათმობილი ისტორიული მხარე ტაოკლარჯეთი. იქ დარჩენილი ოშკით და აქ სამცხე-ჯავახეთში აგებული ზარზმის ტაძრით. Მაგრამ წეღან მიმართვის შესახებ გეუბნებოდით და იცით, ის მხოლოდ ქართულ ცას კი არ მიმართავს ხოლმე, ყველაფერს. ისევ ვიმეორებ ყვავილს, ბალახს, აი მაგალითად იასამას. ნახეთ, შეხედე ცა ძალიან ლურჯი, ძალიან ლურჯი და უსაბამო. ჩამოფრინდები შენს ლურჯ რტოებზე, ჩამოფრინდები იასამანო. ანა კალანდაძის პოეზიაზე საუბარი უსასრულოდ შეიძლება და მას 1-15 წუთი კი არა, ალბათ 10-ჯერ 15 წუთი არ ეყოფა. მაგრამ მე მინდოდა თქვენ ზიარებოდით, თქვენ გაგეგოთ მისი მშვენიერი ლექსები და შეგეგრძნოთ ის სამყარო, რომელიც ანა კალანდაძის პოეზიაში იშლება. ჩვენი გაკვეთილი დასასრულს მიუახლოვდა და ახლა ჩაგანიშნინებთ საშინაო დავალებას. ყურადღებით წაიკითხეთ ანა კალანდაძის ლექსი „ასეთი დარი თუ იდგა მაშინ“. ეს ლექსი შეტანილია მეექვსე კლასის ერთ-ერთ სახელმძღვანელოში. იცით თქვენ, რომ ორი სახელმძღვანელო არსებობს. დანარჩენებს კი, ვის სახელმძღვანელოშიც ეს წიგნი არ არის, ეს ლექსი არ არის, არ გაგიჭირდებათ მოძებნა, ცნობილი ლექსია. დააკვირდით ტაეპების. ტაეპი ალბათ იცით, ხომ? ლექსის სტრიქონია. ტაეპების დაბოლოებებს შეეცადეთ გაიგოთ რა ქმნის ინტონაციის გარდა ამ ლექსის მელოდიურობას. ამავე მიზნით დააკვირდით მარცვალთა რაოდენობას თითოეულ ტაეპში. აგრეთვე იმას, ხომ არ მეორდება რომელიმე თანხმოვანი პირველ და მეორე ტაეპებში. ეს ერთი დავალება. მეორე. შეეცადეთ დაწეროთ, ან იქნებ წერთ კიდეც. ლექსი, რომელშიც რაიმე საგნით, ფაქტით ან მოვლენით გამოწვეულ თქვენ შთაბეჭდილებებს ასახავთ. არ შეგეშინდეთ, გაიხსენეთ, რომ ანა კალანდაძე სწორედ თქვენი ხნის იყო, როცა პირველი ლექსი დაწერა. და მესამე. თქვენი ენციკლოპედიის მეოთხე ნაწილი დაასათაურეთ ასე. ჩემი ქალაქი, მხარე სოფელი, პოეზიაში და შეიტანეთ მასში ის ლექსები, რომლებიც თქვენი ქალაქისთვის, სოფლისთვის ან მხარისთვის მიუძღვნიათ პოეტებს. მე კი გემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე.
Nahvaldis.